დიახ, ეთერშია თაკო, არ ვიცი რატომ ამბობს სევდიანაც ეთერშია თაკოს. მიხარი ის რომ წინას ახალწო განწყობას თქვენთან ერთად ვიქმნი 18 საათი 38 წუთი ეთერშია ჩვენი წინას ახალწო გადაცემა და დღევანდელი ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი გახავთ მომღერალი ქალბატონი, რომელიც ყველა ძალიან გიყვართ, გიყვართ მის სიმღერები, ლიკა დოლიძე გვესტუმრა, ეს გაგვახარა და ახალი სიმღერაც მოგვიტანა. ხომ ასეა? მოგესალმები, კი, ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენთან მოსვლა, სტუმრობა და პირველ რიგში აუცილებლად დამდეგშობა ახალწელს. მეძიოცავ დამდეგშობა ახალწელს და თუ არ ვცდები, ნუ ჩვენი გადაცემა ტრადიციულად ყოველი წლის ბოლოს გადის, ანუ შემაჯამებელი, ასე ვთქვათ, ახალწო გადაცემა პირველად ხარ შენ, ჩემი წინა ახალწო გადაცემის სტუმარი, ხო? ანუ გადაცემას გულისხმობ ახალწელს, ხო? და ახალწელს სიმღერითაც მოვედი და დავაპირებ და ნუ რა თქმა უნდა, გილოცავ დამდეგშობა ახალწელს და პირველ რიგში ჯამრთელობა, რაც აუცილებელია და იმედია, რომ ძალიან კაი წელი იქნება. შაშანოს ველოდებოდი, ზარ მაგარი წელი. ხო, თაგვის წელი იყო, თაგვის წელიო და როგორი იყო შენთვის აი თაგვის წელი? აი, როგორც ამბობენ ზუსტად ისე. კრისული. კრისული შემძვრალი სოროში სახლიდან რო არ გამოვდივარ და ისე რომ დამირეკავენ და მომიწოვენ ან გადაცემა ან ტელევიზიაში, სადაც ამ ისეთ გახარებული მივდივარ და დღეს რაღაც მეთქი ცოტა მოვიწესრიგებ თავსკო და აღმოჩენ რომ პომადასაც ვეღარ ვისა უკვე ცისია. იმდენად, ანუ ის გამინდა რომ იმდენად სახლში ვარ, მაგრამ მე ძალიან ოპტიმისტი ვარ და ძალიან იმედი მაქვს, რომ მომავალი წელი ყოველ შემთხვევაში ამ წელზე ბევრად უკეთესია. თუმცა მოდი ვაღიაროთ, რომ 2020 წელს, გარდა იმისა, რომ ჯანმრთელობის მხრივ და ეს მსოფლიო პრობლემა არის, ეს კოვიდი და ის რეგულაციები, რამაც პირველ რიგში მე ვფიქრობ ერთ-ერთი ეს სფერო, ასე ვთქვათ, კი ბატონო, დააზიანა. ბევრი სიმღერები ჩაიწერა, იმიტომ რომ პირადად ჩემთან რამოდენიმე სატელეფონო ჩართვა შედგა, დავაპრემიერე ჩემი სიმღერები, ანუ მაინც აქტიურობდი, ხო? კი, რა თქმა უნდა, მაინც ვაქტიურობდი, თუმცა სანამ გამძაფრდებოდა ეს პანდემია, მანამდე მოვასწარი. ხო. და ესე მოხდა, რომ და შემდეგ ნელ-ნელა, ნელ-ნელა ცდილობდი, რომ გაგეზიარებინა მსმენელის ხრის. რა თქმა უნდა, აი ხლაც ჩაწერის პროცესში არის, უბრალოდ ტექსტი დარჩა დასაწერი. ჩემი ძველი სიმღერა არის, ძალიან ბევრ წელს ითვლის ეს სიმღერას, უბრალოდ ახლებური ვერსიით. და რა სიმღერაზეა საუბარი? ეს არის, არ ვიცი, გახსოვს თუ არა, იყო ესეთი შხაპუნას უხეროდი, ესეთი რაღაც ძალიან ლამაზი სიმღერა იყო. მე მიყვარს ძალიან სიმღერა, შენ კარგად იცი, ეს გახლავთ მზეოთი ბათვისა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან კეთილი სიმღერა, მიშიკო ზაქარიაშვილის სიმღერა არის და ხომ არ გეგმავ ამ სიმღერის თქვა ახლებურ ვერსიას? ხო, ხათა შორის ეს ვთქვი მე ლაშასთანაც რო ვიყავი, სტუმრად ამ სიმღერის ახალი ვერსია გავაკეთეთ. მაგრამ გიდევს. მიდევს, კი, ნუ ხანდახან გამოვიყენებ ხოლმე. ანუ კონცერტებს გულისხმობ, თუმცა რადიოს ჩვენ არ გვაქვს. თუმცა მე მაინც პირველ ვერსიას ვაჯობინებ, ძალიან მომწონს. უბრალოდ სამწუხაროდ ამ პირველი ვერსია, რომ სადაც თემურიც უკრავს ყველაშვილი, არ ამაქვს, რო ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მინუსი და ჩვენ პლუსი გვაქვს, თუ გინდა მოგცემ. მე რა ხო არის რაღაცა პროგრამები? მაგრამ გეგმავ, მინდა გითხრა რომ გეგმავ ჩემს ბენდთან ერთად. მე იცით ალბათ და არა ერთხელ მითქვამს რომ ბენდი გვყავს და ესეთი ძალიან კარგი პროგრამა გვაქვს და მინდა რომ ეს ჩემი სიმღერები რაც არის პირადად ჩემთვის დაწერილი ყველა ფერი გავაკეთოთ, ანუ რაღაცა ახალებური ვერსიით და ამაში რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის ზურა მახნიაშვილი ამას გადასარევად ართმევს თავს. ძალიან კარგი. როგორც აი სხვა შორს აი სიმღერა დღეს რომელიც სიმღერაც მოგიტანეთ, ეს სიმღერაც კომპოზიტორი გახლავთ იზა ლელუაშვილი და ამ სიმღერის ისტორიასაც მოგვიყვება. კი, კი, მაინტერესებს. ეს სიმღერა არის. ეს დაიწერა დუეტად, მღეროდით მე და აჩი ფურცელაძე და მე ვიყავი, თუ არ ვცდები, 13 წლის, აჩი 12 წლის, როდესაც ჩავწერეთ ეს სიმღერა, ახალი წელი. შემდეგ რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ აჩი და ქეთათოფური ამღეროდნენ სხვა ტექსტზე და წინა წელს, აი 2020 რომ დგებოდა, დიდი საახალწლო კონცერტი კეთდებოდა და რაღაცა ვეძებდი საახალწლო სიმღერას და ძალიან ბევრი ვერსიები იყო, ის ხომ არ გაგვეკეთებინა, ეს ხომ არ გაგვეკეთებინა და მე გამახსენდა რომ ამ სიმღერას ძალიან ბევრი წლის წინ მღეროდი. მეუტანე ზურას, რა თქმა უნდა, მახრიაშვილს. ანუ ეს ერთი წლის სიმღერა არის, ახალწო სიმღერა. ახალწო, უბრალოდ არ ყოფილა, რა, პრემიერა არ შემდგა, რა, უბრალოდ იქ ვიმღერე კონცერტზე და всё, მეტი ახალ სამომავლო მღერას ახში ვზივარ. ჩემთვის ღიღინებ ხოლმე. და ნუ ზურა მე რა თქმა უნდა ძალიან ლამაზად გააკეთა ეს სიმღერა და აი გამომადგა არაჩვეულებრივად და ვფიქრობ რომ ყოველ ახალწელს მოუხდება ეს სიმღერა და
ძალიან კარგი. დიდი მადლობა ქალბატონი იზას, არაჩვეულებრივი სიმღერები აქვს ამ ქალბატონს, კომპოზიტორს და ნუ ჩემ ზურას ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ. და ესე იგი იგეგმება უკვე მომავალ წელს მთელი რაღაცა ახალი ალბომის თემა და ახალი პროგრამა, ხო? ჩვენ გვინდოდა სოლო კონცერტი, ნუ სოლო კონცერტიც არ ქვია, პრინციპში აი წარდგენა ბენდთან ერთად, რომ ალბომის, ხო, იმ რაღაცა სიახლეების, ხო? გვინდოდა გაკეთება, მაგრამ ნუ ისეთი სიტუაცია იყო, სიმღერა კი არა, ვიღას ემღერება, ვმსივართ ყველა სახლებში, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ჩადგება ისე და სტაბილურდება. Ну, ნელ-ნელა მაინც, მე რაღაც იმედი არ მაქვს, რომ ყველაფერი თქვა. Არა, ისე ვეღარ ვიქნებით და ის იმ რიტმში ვეღარ ვიქნებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას ხვაჯობებს ახლა როგორც. იმედი მაქვს, კი. მეც იმედი მაქვს, რომ რაღაცა კიდევ ახალი სიმღერა ჩაიწერა რუსა მორჩილაძის, რომელიც დამთავრდა უკვე სიმღერა და კლიპის გადაღება იგეგმება ამ სიმღერასაც და რა ვიცი, ბევრი გეგმები გვაქვს და მთავარია მშვიდობა იყოს ჯანმრთელობა. Да ჯანმრთელობა. ყველაფერი წინ. და სანამ ამ ახალ სიმღერას მოვისმენდეთ, მოდი ახალ წელზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩემი გადაცემა არის წინა საახალწო, ანუ ასე თუ ისე, ხა ჩვენ შევა ჯამე 2020 წელი, თავისი მინუსით, დიდი მინუსით და ანუ თავისთავად იმ პლუსებით, იმ სიმღერებით, რომელიც დამზადა ამ წელს და ახლა არის თუ არა ახალი წელი შენთვის, აი ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული, როგორ ვთქვა, ანუ ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაული, კი ბატონო, რომელსაც ჩვენ განსაკუთრებით ხვდები. კი, ძალიან მეყვარს. აი უზომოდ მეყვარს ეს დღე, 31 დეკემბერი, ანუ ახალი წელი და მეყვარს ძალიან აღთქმა. ეს ორი დღესასწაულია, რომელიც ყველაზე მეტად მეყვარს. ჩემ დაბადების დღეზე მეტად რო იტყვი. მართლა? კი. Ну, ჩემი შვილების დაბადების დღეს არ გულის, რა თქმა უნდა. გამორჩეულად ყოველ წელს ხვდები ძალიან კარგად, ახალი იმედებით, ახალი გეგმებით. მე ტრადიცია ხომ არ გაქვს, აი თორმე. არა, ესეთი, აა, ტრადიცია გვაქვს ის, რომ სადაც არ უნდა ვიყო, ანუ რა კონცერტიც არ უნდა მქონდეს საღამო და თუმცა ყოველ წელს იყო, რომ ან კონცერტი იყო, ან საღამო იყო, აუცილებლად შევხვდები სახლში. აი, ყოველთვის სახლში ხვდებოდი და შემდეგ მიდიოდი უკვე კონცერტზე. აი, 5 წუთი, აი 12 საათი გახდება, ეს რო დაიწყება. ხომ არა, თუ რაიონში იყო ის სახალხო კონცერტი, როგორ ახერხებდი? აი, რას თბილისში ვარ ჩამოსული, რაიონში სახალხო არ მქონია გასვლითი. კონცერტი და ემიგრაციაში როდესაც ვცხოვრობდი, იყო ყოველ წელს იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მუშაობდი და უნდა წავსულიყავი, მაგრამ აუცილებლად შევხვდებოდი სახლში და აი თუნდაც 5 წუთი და მე გავრბობდი. და შემდეგ გავრბობდი კონცერტზე. ერთადერთი შარშან დავარღვიეთ ეს ტრადიცია, როდესაც აი სადაც გამართა ეს მარანი ჰოლში ეს გრანდიოზული საახალწლო კონცერტი, იქ შევხვდით, მაგრამ ჩემი ოჯახის ყველა წევრი იყო თქვი. ანუ ერთად იყავით ისე, ხო? და წელს მეკლე ვინ არის ხოლმე თქვენთან ოჯახში? იცი რა არის, ესეთი კონკრეტული მეკლე არ მყავს, მაგრამ წელს ვამბობ, რომ აუცილებლად ჩემი მეკლე იქნება ჩემი უმცროსი ბიჭი და ჩემი დიშვილი, პატარა, აი გაუშვებ გარეთ. ანუ წელს პირველად გადაწყვიტე. ხო, წელს პირველად გადაწყვიტე და ეს სხვათა შორის ან შარშარ ხუმრობდი სახლში, რომ ვიჯექი ხო ეს TikTok-ობის და ის მანია დაიწყო და ერთ-ერთი ვიდეო გადავიღე და ეს რაღაცა ის გაბრაზებული მომხრე ვინ იყო წელს ჩემი მეკლე, ვინ დამღუპა მეთქი, მე თვითონ გახსოვს ვინ იყო, არ გახსოვს. არა, იცი რა, არ მახსოვს და ნუ ზოგადად ამბობენ, რომ ოჯახის წევრიო არ ითვლება ო მეკლეთო. ხო, აი მაშინ დავაკვირდები, ვიშო. ეხა დააკვირდი აუცილებლად, მაგრამ ეხა უკვე დაგეგმილი გაქვს პრინციპში, რომ პატარები შემოვიდნენ მეკლეთ. ხო, რომ პატარები შემოვიდნენ ესე და რა ვიცი, წელს იმითი იქნება განსხვავებული, არა მარტო ჩემთვის, მე მგონი მთელი საქართველოსთვის, რომ ყველა შეხვდება სახლში ოჯახის წევრებთან. ოჯახურად, თბილად და გემრიელად. ეხა ბედობას რაც შეეხება და ზოგადად საახალწო სუფრას, აი რამდენად დამზადებ იმ რაღაცა გარკვეულ კერძებს. აა, ქართული კერძები იქნება, რა თქმა უნდა, ტრადიციული ეს საცივი, გოზინაყი აუცილებლად. ხო, ეხა მე ვერ ვიტყვი, რომ საცივს მე ვაკეთებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვღებულობ საახალწო სუფრის გოზინაყზე. მე ვიცი, რომ ყველაზე პატარა წევრმა უნდა მოამზადოს გოზინაყი. Ну, უნდა მიიღოს მონაწილეობა. მივაღებინე აუცილებლად, არ ვიცოდი სხვათა შორის, მაგრამ მივაღებინე აუცილებლად მონაწილეობას. Ну, ჩვეულებრივი ტრადიციული სუფრა რაც არის. კარგი, აღმოსავლური კალენდრის მიხედვით, ეხა ჩვენ თაგვზე აღნიშნეთ, რომ 2020 წელი იყო თაგვის წელი და ეხა მოდის ხარის წელი. აა, ყავთ უკვე სათამაშო ხარი, ამშვენებს თუ არა თქვენ სახლს და ზოგადად აი თუ მიშევ აი ამ ტრადიციებს. სათამაშო ხარი, მაგრამ ალბათ შევიწე აუცილებლად, თუნდაც რაღაცა პატარა სუვენირი მე თუ მქონდეს და. კარგი, და საჩუქრების თემასაც მინდა შევეხოთ. საჩუქრები მაქვს მომზადებული, იმიტომ რომ წელს როგორ ხდება, იცი, ჩემი ოჯახის წევრები, ვინც არ, ნუ აი ჩემი და სხვა ძალკი აქვს, თავისი ოჯახი აქვს, იქ დეიდაშვილები მყავს, იქ რძალი, მაზი, ანუ ყველა ხვდებით ჩემთან ახალ წელს. აი წელს არის რაღაცა ეს
კი განსხვავებული და განსაკუთრებული და ძალიან ემოციური ჩემთვის და რა თქმა უნდა საჩუქრები უკვე შეფუთულია, გამზადებულია, რაღაცა ცოტა დარჩა კიდევ. მე რა თქმა უნდა 12-ის მერე თქვენს რომ ანუ გახსნილი არის და ღამე არ იქნება ეს კომენტარისათ და ალბათ რამოდენიმე მეგობარი ვისაც ვენდობი, ანუ კარგი გაგები, ძალიან უფრთხილდები ეს პანდემია რაც დაიწყო, თითქმის არ გავდივართ გარეთ. აი ეზოში თუ ჩაიყვან ასე ვთქვათ ბავშვ და გასერნებ და აქაც შემხედე როგორი ეკიპირებული ფარით და მთელი ამბებით ძალიან ვერიდები, ძალიან უფრთხილდები და ძალიან კანონმორჩილი მოკლე. კი, აბარა, საკუთარ თავზე უნდა ვიზრუნო და პლუს ჩვენი ოჯახის წევრებს ა პირველ რიგში. კი, ყველას და აი თითქმის აი ჩემი მეუღლე გადის ერთადერთი ალბათ ოჯახის წევრი. ყველაფერს ანუ ის აგვარებს. უნდა მოაგვაროს ასე მირჩევნია. აი ივანიც არის იმისთვის, რომ სუფთა ჰარი ჩავყლოთ. მაქსიმუმ ლისტვაზე გავისერდოთ და აი იცი რა, რო ისერნო, მაინც პირბადე გიკეთია და იმ სუფთა ჰარს ხო მაინც ვერ ყლაპავ. Ну ცოტა შეიძლება ჩამოვიდეთ არა. არა, ჩვენ და ესეთი პირბადეთ ფარი ხელთან. Ну, ماشي რა აზრია გარეთ. ხო, აი რა აქვს აზრი, ამიტომ აი ივანი მაღალ სართულზე ვცხოვრობ და შეიძლება. ხო, ძალიან კარგი. აი ლიკა, მოდი ახლა ჩვენი ეთერის მეშვეობით არ დაიდარდოს მსმენელებს შენს გულ შემატკიროს, მიულოცე დამდეგი შობა ახალი წელი და შემდეგ დავაპრემიეროთ სიმღერა. აა, ვულოცავ ყველას. დამდეგ შობა ახალ წელს, როგორც გადაცემის დასაწყისშიც ვთქვი, რომ პირველ რიგში გისურვებთ ყველას ჯანმრთელობას. ბედნიერებას, პოზიტივს, რა ვიცი დღევანდელ ცხოვრებაში მე მგონი არ გვაწყენდა და ყველაფერს საუკეთესოს და ყველა თქვენი სურვილის ასრულებას, ჩანაფიქრის 100%-იანი განხორციელებას. აი ყველაფერი რაც გულში გაქვთ, რომ ყველაფერი აღსრულებოდეთ და რა ვიცი უფლისწყალობას პირველ რიგში მის გარშე არაფერი არ ხდება. დიდი მადლობა მომზანებისთვის. მე მოგილოცავ აქვე დამდეგ შობა ახალ წელს და მინდა ყოველივე საუკეთესო გისურვოს. ასე მადლობა და გილოცავთ თქვენს. ოჯახთან ერთად, ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად და პირველ რიგში ნუ თავის ჯამრთელობა.